1001 ღამე. ალო? ალო, სეზენ. აბა გამოიცანი ვინ ვარ? ვერ გიცანით, იქნებ მინიშნება მომცეთ. ძალიან კეთილი, უშიშარი მეზობელი რომ მყავს, გემრიელ ნამცხრებს რომ აცხობს, სწორედ ის ვარ. უსამე, შენ ხარ? რა შვრები, როგორ ხარ? თუ არ მომაცდენ, შევეცდები ვიმუშაო. ერთ საკითხში შენი დახმარება მჭირდება. თორემ ისე არ შეგაწუხებდი, ხომ იცი? ღმერთო ჩემო, მდიდარ ბატონს რაში დასჭირდა ჩემი დახმარება? სათამაშო სამიზნე დაფა ვიყიდე. იქნებ ერთ დღეს თამაში მოგვინდეს, მაგრამ ვერ გადავწყვიტე სად ჩამოვკიდო. შენ რას ფიქრობ? სადმე ჩამოკიდება საჭირო არ არის, შენ დაფას დაიჭერ, მე კი ისრებს გესვრი. ოღონდ არ ვიცი სად მოგვხვდება. ასე ჯობია. მგონი ჯობს ამ საკითხის მოსაგვარებლად შევხვდეთ. ეს როგორ? შევხვდეთ. ეს საკითხი განვიხილოთ, მერე თუ მოგვინდება რამე შევჭამთ, ან დავლევთ. რა ვიცი, რაც გინდა ის გავაკეთოთ. რა სიტყვი? გაოგნებული ვარ. არაფერი გაჩერებს. ასეთი ტრიუკები ფილმებშიც კი არ მინახავს. აბა? რა აბა? შევხვდეთ? ხვალ გაწყობს? რას ამბობ? სერიოზულად მეუბნები? ბევრ კითხვას ნუ დამისვამ, თორემ გადავიფიქრებ. კარგი, კარგი, ჩუმად ვარ, მთავარია არ გადაიფიქრო. მაშინ ხვალ შეგეხმიანები. კარგი. არა, მოიცადე, გადავიფიქრე. რატომ? შენი შეყვარებული გაბრაზდება. დაივიწყე, ჯობს შესაფერისი გოგო მოძებნა. კი, მაგრამ როგორც ჩანს ვერ აგიხსენი სეზენ. ის ჩემი ყოფილი შეყვარებულია, ყოფილი. ეგ ამბავი წარსულს ჩაბარდა, მორჩა. ხვალ დაგირეკავ, კარგი? კარგი. მაგარია. ამ დაფამ მიშველა. შეხვედრაზე დავითანხმე. საღამო მშვიდობისა. არ შემოხვალთ? აქვე დგები. ძალიან მამაცური საქციელი იყო. ისეთი არაფერი გამიკეთებია. ყველა ჩემსავით მოიქცეოდა. არა, ასე არ არის. სხვა შენს ადგილას უკან მოუხედავად გაიქცეოდა. მადლობ, მაგრამ აქ რომ არ გადმოსულიყავი, შეიძლება ასეთი გმირული საქციელის ჩადენა არ დაგჭირებოდა. ხომ ასეა? რაც შენ გააკეთე, ამისთვის მადლობელი ვიქნები, ღვაწილო. Hayatımı kurtardın. შენ მე სიკვდილს გადამარჩინე, მაგრამ ჩემ შვილს თავი დაანებე. Tamam mı? გასაგებია? არასწორად გამიგეთ თუ Evladım. შვილო, Sen giderken გონია ვერ ხვდები? Sezen'in სეზენს თავი დაანებე. არა გთხოვთ, მომისმინეთ. ეს წამიერი გატაცება არ არის. მე სეზენი ეს თმა ტყუილად არ გამჭაღარავებია. Bilirim. ვიცი ეგ ამბები. Sen შენ მდიდარი კაცი ხარ, ფუფუნებას მიშვეული. alışmışsın. რაც მოგეწონება, იმას ყიდულობ. ჩემი გოგო მგრძნობიარეა. ადვილად უყვარდება. Onun kalbini უფლებას არ მოგცემ გული ატკინო. Anladın mı? გასაგებია? გული რატომ უნდა ვატკინო? სეზენი მართლა ძალიან Uzatmaya ნუღარ გავაგრძელებთ. Ben diyeceğim. მე ჩემი სათქმელი გითხარი. Bir an önce taşı რაც შეიძლება მალე უნდა გადახვიდე აქედან. bir daha da karşına მეორედ çıkma. აღარსად გადაგეყარო. Unutacaksın. სეზენი უნდა დაივიწყო, კარგი? Hadi bakayım. მე წავედი. რა მოხდა ალი ქემალ? მოხდა რამე? არა, არაფერი. გურჩინმა დაიძინა? დაიძინა. ნეტავ გენახა საღამოს რა კარგ ხასიათზე იყო, ლაპარაკი უნდოდა, სულ თამაშობდა და იცინოდა. რა სწრაფად იზრდებიან, არა? ასეა. ბუქეთი და ბურჯუ უკვე დიდი გოგოები არიან. უმუთი როგორ არის? კარგად. ისიც მომენატრა, როცა მისი ნახვის შესაძლებლობა მომეცემა. მოგეცემა ფიუსუნ. აუცილებლად ნახავ. გამავიწყდა მეკითხა. არ გშია? კი მშია. სახლიდან ისე გამოვედი, არაფერი მიჭამია. ჩორბო და დოლმა მაქვს. სალათასაც გაგიკეთებ, გინდა? რა თქმა უნდა მინდა. შენი გაკეთებული კერძები მომენატრა. ვინმე რამეს თუ გამიბედავს, თავ ბედს ვაწყევლინებ. საკრედიტო ბარათი მე მაქვს. რასაც მინდა იმას გავაკეთებ. რას იზამენ წავლენ და პოლიციაში მიჩივლებენ. ნუ ნერვიულობ. მოხდეს მოსახდენი. რამე ხომ არ გჭირდება? რა თქმა უნდა ბავშვს გავურჩენ. მერე რაღაც მეტყვიან. კარგი რა, ალი ქემალი ჩემზე უკეთეს ვერ იპოვის. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვი. მადლობ. კარგად ამზადებ. ძალიან გემრიელია. ჩვეულებრივი წვნიანია. გემრიელ სადილებს ამზადებ ფიუსუნ. რასაც კი შეეხები ყველაფერს ალამაზებ. რა მოხდა? ასე რატომ შემომხედე? დაქორწინებულები რომ ვიყავით, ჩემთვის მსგავსი არაფერი გითქვამს. ასეთი გამგებიანი მოსიყვარული არასდროს ყოფილხარ. ადამიანი იცვლება. ბევრი რამ გადავიტანეთ. ნეტავ არ გადაგვეტანა. ნანობ რომ გაწყენინა ფიუსუნ. უფრო უნდა დამეფასებინა. ალი ქემალ არ გინდა. ჩხუბით ვერაფერს მივაღწიეთ. ახალგაზრდები აღარ ვართ. გოგონები შენგან შორს იზრდებიან. გურჩინი მე ძალიან მენატრება. ღმერთო, ასე ცხოვრება შეუძლებელია. არ შემიძლია გესმის? ძალიან ვიტანჯებით. შეცდომა ორივემ დავუშვით. ახლა კი ცხოვრება სამანგიეროს გვიხდის. დავიღალე. კიდევ რამდენ ხანს უნდა დავისაჯო? მოტყენილე რატომ ხარ? არაფერია პრინცესა, ყურადღებას ნუ მომაქცევ. გოგოს გამო ხარ ასე? შეხედეთ ერთი როგორ გაზრდილა ბიძასთან სასიყვარულო თემებზე საუბრობს. შეყვარებულს დაშორდი? შეყვარებული არ მყავს, როგორ დავშორდებოდი. ესე იგი გოგო მოგწონდა და მან უარი გითხრა. მისმინა. ამას როგორ მეუბნები? რა ხდება, ამდენი საიდან იცით? სკოლაში ბიჭები მხოლოდ ამაზე საუბრობენ. გვერდით კლასში ვიღაც ბიჭია, ბუჯო, გაჩუმდი. რა ხდება? რამეს მიმალავთ? არა, ერთი სულელი ბიჭია, თავი დიდი ვინმე გგონია. ერთი აქ მოდით. შენც მოდი. რაც არ უნდა მოხდეს, ყველაფერი მომიყევით. შევთანხმდით? არავის მისცეთ უფლება გაწყენინოთ და მოგატყუოთ. ვინც თქვენ გაწყენინებთ, მას მე მივხედავ. კარგი ბიჭია. მაგრამ შენ არ გითქვამს მოწყენილი რატომ ხარ? მთავარია თქვენ იყოთ ჩემ გვერდით, სხვა არაფერი მინდა პრინცესა. ნუ ხარ მოწყენილი, ვინ ჩვენ გაწყენინებს, ჩვენთან ექნება საქმე. დიახ. ქაანს ნება რომ იცი დილამდე ითამაშებს. სულ ლილიპუტს გაიძახის. ერთმანეთს კარგად უგებენ. ჩვენ ვერ ვუგებთ? შენი აზრით? მე შენ გკითხე. კითხვა საჭიროა? არ ვიცი, იქნებ პასუხის მოსმენა მინდა. რა გინდა მოისმინო? რომ ძალიან მიყვარხარ? ხო. უშენოდ გატარებული ყოველი წამი ტკივილს როგორ მაყენებს? ხო. Yapma. აბა? Yapma. არ გინდა, არ გინდა. Günaydın. დილამშვიდობისა. Babamız uyanmış. მამიკომ გაგაღვიძა შველო? დილამშვიდობისა. მოდი მამიკოსთან. Hadi bakalım. მიდი. Hoppa. რა კარგი სურნელი აქვს ჩემს გოგონას. İyi uyudun mu? კარგად გიძინა. დიდი ხანია ასე კარგად არ მძინებია. არც კი მახსოვს როდის ჩამეძინა. მოულოდნელად ძილი მომერია. Yorgun. ალბათ დაღლილი ხარ. ჯობდა გაგეღვიძებინა, შენ შეგაწუხე. Ne zahmeti canım. რა შეწუხებაა ესე ტკბილად გეძინა ვერ გაგაღვიძე. ღმერთო, ასეთი ბედნიერი დილა რამდენი ხანია არ გამთენებია. Hadi elini yüzünü. ხელპირი დაიბანე და ვისაუზმოთ, ჩაიც გამზადებულია. გათიშე ალიქემალ, გათიშე. ახო არ ვიყო ეს ყველაფერი მწარედ თუ არ განანო. Demesinler. Ekmekte kızart. ორი გავხო, ხო? კარგი იქნებოდა. ძვირფასო, ჩემო საყვარელო. ჩემო ლამაზო, ძვირფასო, ჩემო საყვარელო. მამაციშვილო, კვერცხს გაგიბცქვნი? არა, მე და ლილიპუტმა კვერცხები უნდა დავურტყათ ერთმანეთს. მას ველოდები. კარგი, დაარტყით. მოდი, 1, 2, 3. ჩემი გატყდა. ნახე, აი ასე მჭიდროდ თუ დაიჭერ, არ გატყდება. სხვა დროს ასე გააკეთე. სკოლა როგორ მოგწონს, ლილიპუტ, შეეჩვიე? ხო. მის მეგობრებთან დიდხანს ვისაუბრეთ, ნილუფერი მათაც ძალიან მოეწონათ. ნილუფერი კი არა, ლილიპუტი. კარგი. ზოგჯერ ნილუფერი დაუძახოთ, ზოგჯერ ლილიპუტი. შევთანხმდით? მამა, მე და ლილიპუტი ერთ სკოლაში რატომ არ დავდივართ? თქვენ ხომ სხვადასხვა კლასში ხართ? არა უშავ, ჩვენ სკოლაში იაროს ერთად ვივლით. სკოლაშიც ვნახავ ხოლმე. კარგი. მომავალ წელს შენ და ლილიპუტი ერთ სკოლაში ივლით. რა კარგია. თუ საუზმეს არ დაასრულებთ, ვერსად ვერ წახვალთ. მიდით დროზე. Zemin malzemeleri ნიადაგის მასალების სიდი შენთან არის, განი? ერთაც უნდა დაგვეგეგმა. არ დავიწყოთ? განი, შენ რა არ მელაპარაკები? მისმინე, არასწორად გამიგე. გასაგებია უსიამოვნო რამ მოხდა, მაგრამ განი. ძალიან გთხოვ, ასე ნუ იქცევი. ძალიან მწყინს. ცუდი განზრახვა არ მქონია. გთხოვ, რამე მითხარი. დედა. აქ რას აკეთებ? მამა შენთან მოვედი. ფაბრიკაში წავიდა. გადავწყვიტე შენ დაგლოდებოდი. რამეს დალევ? ჩაი, ყავა. ჩაის დავლევ. თუ შეიძლება ჩაი მოიტანეთ. ახლავე? ერთი ყავაც. წუხელ სახლში არ მოსულხარ. სად იყავი? სასტუმროში დავრჩი დედა. რატომ? რა მექნა დედა? გავიგე აჰუმ რაც ჩაიდინა. ისე მოქცეულიყავი თითქოს არაფერი მომხდარა. Orası öyle. გეთანხმები? Zıvanadan ახლოს 11 მოუვიდა. Ama sen არც შენ იქცევი სწორად, ალი ქემალ. Ne yapacaksın? რას აპირებ? Evde sorun. როცა სახლში პრობლემები გექნება, სასტუმროში გაიქცევი ხოლმე? სიმშვიდე მინდა დედა. მეტი არაფერი. Ali Kemal ალი ქემალ, başka işler. ხომ არაფერს აშალებ, შვილო? Nasıl yani? რას გულისხმობ? რა უნდა დავაშავო? Bilmem. არ ვიცი. Ben sorayım. მე გეკითხები. Sen için დედა დამშვიდდი. ben yan არასწორად არ ვიქცევი. Öyle diyor. თუ ასე ამბობ, ასეც იქნება. Adımlarına dikkat. ეჭვი არ მეპარება, რომ შენს საქციელს დაუკვირდები. Bak oğlum. მომისმინე შვილო. Babanın მე და მამა შენი şu kadar უკვე ვეღარ ვუძლევთ. Tahammülümüz მეც ვეღარ გადავიტანთ. Bir daha აღარ გვანერვიულო. გთხოვ. ინებეთ? თხოვთ. Kahve içer განი ყავას დალევ, ახლახან მოვატუღე. ზუჰრე! Mihriban. მიჰრიბან. Bacım. დაო. Hoş geldin. მიხარია შენი ნახვა. Hiç haberim yok. არ ვიცოდი აქ თუ ჩამოხვედი. მეგონა ბაქოში იყავი. Apar topar. სასწრაფოდ ჩამოვედი, იქ ვერ გავჩერდი. ძალიან ვნერვიულობ. Meraktan. Ne oldu? რა მოხდა? Hoş geldin. გამარჯობათ. Tanıştırayım. გაიცანი ეს შაჰრაზადია, ჩემი მეგობარი. Memnun oldum. სასიამოვნოა. Zühre de Bakü'den en yakın arkadaşım. ზუჰრე ჩემი ახლო მეგობარია ბაქოდან. Haldun'un da. ჰალდუნის დაა. Memnun oldum. სასიამოვნოა. ჩემთვისაც. Buyurun şöyle. გთხოვთ დაბრძანდით, ფეხზე ნოტ გახართ. გმადლობთ. Kaç gündür რამდენი დღეა ნერვიულობისაგან ვეღარ ვიძინებ. Sana შენთვის მინდოდა დარეკვა, მაგრამ ვერ მოვითმინე. თვითმფრინავში ჩავჯექი და ჩამოვედი. რატომ? Bir şey mi? რა მოხდა? Anlatsana. Haldun'dan ჰალდუნს ვერ ვუკავშირდები. Kime sorduysan ვის არ ვკითხე, მაგრამ არავინ არაფერი იცის. Telefonu da ტელეფონი გამორთული აქვს. Sanki yer თითქოს მიწამ ჩაღლაპა. Belki sen მიფიქრე იქნებ შენ იცი რამე. Bilmirəm. ნამდვილად არ ვიცი. ჰალდუნს ასეთი საქციელი არ სჩვევია. İki eli kan რაც არ უნდა მომხდარიყო, აუცილებლად შემატყობინებდა. ბოლოს რომ ველაპარაკე გახარებული იყო. ერთად უნდა გივახშმოთ. Ama çıxmadı. მაგრამ არ გვივახშმია. რას გულისხმობ? Mən მე რესტორანში ველოდებოდი, მაგრამ არ მოვიდა. Ama o gelmedi. Gelmedi. არ მოვიდა? Ne diyorsun? რას ამბობ? Kesin başına. ნამდვილად რაღაც შეემთხვა. ახლა როგორ მოვიქცე? Telaşlanmayın. არ ინერვიულოთ, სამსახურში მის თანამშრომლებს თუ ელაპარაკეთ, კითხეთ რამე. Şirkete ბაქოში კომპანიაში მივედი და ვიკითხე, მითხრეს, რომ არც მათ იცოდნენ არაფერი. Kimsenin haberi. არავისთვის არაფერი უთქვამს. Tek umudum ერთადერთი იმედი მიჰრიბანი იყო. Zühre bacım. ზუჰრე გთხოვ. Ne olur beni ნუ ამბობ ასე, ცუდზე არ იფიქრო. Alnına kötü şeyler getirme. Nasıl როგორ არ უნდა ვიფიქრო, რამდენი დღე გავიდა. ბევრ ადამიანთან უწევს ურთიერთობა, იქნებ ვინმემ რამე დაუშავა. ძალიან ვნერვიულობ. Bir saniye. ერთი წუთით. Onur'u arayayım. ონურს დავურეკავ, რამეს მოვიფიქრებს. Hiç merak etmeyin. Biz ne oldu? ნუ ღალავ, აუცილებლად გავარკვევთ რა მოხდა. ასე ძალიან ნუ განიცდით, კარგი? დოსიე დეტალურად განიხილეთ? დიახ, ბატონო, ყველაფერი წესის დაცვით გვაქვს გაკეთებული. პრობლემა არ იქნება. ახლა რა მოხდება? გაათავისუფლებენ და პროცესი ისე გაგრძელდება. სასამართლო ექსპერტიზამ დასკვნა ჩვენ სასარგებლოდ გამოიტანა. დააწერეს, რომ სასიკვდილო ჭრილობა არ იქნა მიყენებული. პრობლემა აღარ იქნება? მშვიდად იყავით ქალბატონო სევალ. საქმე თავდაცვის მიზნით ჩადენილ დანაშაულად იქნა შეფასებული. გადაწყვეტილებას პირველივე მოსმენაზე მიიღებენ? დიდი ალბათობით ბატონო ქერემ. კარგი ბატონო მეჰმეთ, დიდი მადლობა. შემატყობინეთ სიტუაცია როგორ განვითარდება. როგორც ინებებთ. ნახვამდის ქალბატონო სევალ, ნახვამდის. ნახვამდის. მომხედავ დედა. სანერვიულო არაფერია. ნუ ღელავ. ხომ იცი რაზეც ვნერვიულობ? დედა. არა ქერემ. ამ საკითხზე უნდა ველაპარაკოთ. ბურაკს იმ სახლში რა უნდა? რის მიღწევას ცდილობს ეს ბიჭი? ბურაკს კარგად იცნობ. ბავშვობიდან ასეთი არ იყო. დაუფიქრებლად მოქმედებს, შედეგებზე არ ფიქრობს. ახლაც იგივეს სცადა. ეს უკვე ბავშვური საქციელი აღარაა. დედა, ნუ ნერვიულობ. რაც საჭირო იყო, ყველაფერი გავაკეთე. დარწმუნებული ხარ? მენდე. სად არის? მშენებლობაზე მუშაობს. დღეიდან სულ ასე იქნება. Nasıl oldu da böyle? როგორ მოხდა აქ რომ მომიყვანე? Hava მეგონა ისეთ ადგილას წამიყვანე, სადაც თავს მოიწონებდი, შენ ხომ მდიდარი ხარ? სეზენ გეყოფა გთხოვ არ გინდა თავს ნუ მესხვი. არ ვიმსახურებ, მითხარი რომ გიჟი ვარ, სულელი, მაგრამ მდიდარს ნუ მიწოდებ, ძალიან გთხოვ. ეს ძალიან არ მომწონს. Öyle მაგრამ მდიდარი ხარ. Tamam. კარგი, შეიძლება ზედმეტი მომდის, მაგრამ ეს ხომ რეალობაა, ასე არაა? რა ვქნა? არ გინდა, ნუ რა ფერს მეუბნები. სიმართლე მეც ვიცი. მაგრამ გულს სიმართლის მოსმენა არ უნდა სეზენ. მნიშვნელობა არ აქვს ვინ რას ამბობს. მამა შენი ქერემ, ის სხვები, სულ არ მაინტერესებს. არავინ მაინტერესებს. Burak. ბურაკ, გთხოვ. ვიცი რომ მართალი ხარ. დღემდე სწორედ ისე ვცხოვრობდი, როგორც შენ თქვი. ხვალინდელ დღეზე არ ვფიქრობდი. რასაც მინდოდა იმას ვაკეთებდი. ერთდროულად სამ ქალთანაც კი მქონია ურთიერთობა. არავისზე დამოკიდებული არ ყოფილვარ. Ya ben bunu ამის მოსმენა არ მინდა. უნდა მოისმინო, მოისმინე. მე ვცდილობ გულწრფელად გელაპარაკო. როგორც კი დაგინახე იმ წუთიდან მხოლოდ შენზე ვფიქრობ. მსგავსი რამ აქამდე არ დამართნია. ძალიან უცნაური გრძნობაა. Burak. ბურაკ. მისმინე. როცა ცუდად მელაპარაკებოდი, შენი არც კი მესმოდე. შენ გარდა სხვას ვერავის ვამჩნევდი. ასე როდემდე გაგრძელდება? იცი რომ აუცილებლად გადაგივლის. არა, არ გადამივლის. სულ შენი სახის ყურების სურვილი მექნება. ასეთი დარწმუნებული როგორ ხარ? იცი, გეუბნები, გული მიგრძნობს. გული კი პირველად მეუბნება რაღაცას. Ya Burak. ბურაკ ყურადღებას ნუ მიაქცევ. რამდენიმე დღეში გული სულ სხვა რამეს გეტყვის. არ გაჩუმდება, არა. შენი გული არაფერს გრძნობს? საერთოდ არაფერს გეუბნება? გრძნობს? მე არ გეკითხები შენი გული გაჩუმდება თუ არა. შენ მე შემცვალე სეზენ. სულ სხვა ადამიანად მაქციე. შენთან ერთად ყველაფერზე თანახმა ვარ. Abim. ჩემი ძმა, მამა ჩემი, შენი შეყვარებული? ყველა ჩვენი წინააღმდეგია. განსაკუთრებით შენი შეყვარებული. გესმის? კარგი რა, ჩემ შეყვარებულს ნუ უწოდებ, ჩემი ყოფილი შეყვარებულია. უკვე რამდენჯერა გიხსენი, თან შეყვარებულიც კი არ ყოფილა. უბრალოდ დროს ერთად ვატარებდით. O hiç öyle ის სხვანაირად ამბობს. პოლიციაში მომხდარს გულისხმობ? Bir kaşık მომვარდა და კინაღამ მიმახრჩო. ყურადღებას ნუ მიაქცევ. უფლება არც აქვს რამე თქვას. სეზენ. ყველაფერზე თანახმა ვარ, ოღონდ შენ იყო ჩემ გვერდით. რასაც გინდა. როგორც გინდა ისე გავაკეთებ. მთავარია რომ ჩემთან იყო. გთხოვ. Bir şeyler içer misin? ბავშვებო, რამეს დალევთ? ხელის წვენი მინდა. Sen Nilüfer? შენ ნილუფერ? მეც. ტაკზე მოსიარული ადამიანებიც იქნებიან, დედა? არ ვიცი ქან, მალე ვნახავთ. Bize iki meyve ორი ხილის წვენი მინდა. Neli olsun? რომელი ხილის წვენი გინდათ? ატმის თუ გარგარის? ატმის, ატმის. ატმის. ქან. ბურჯუ. ჩემო საყვარელო. ბურჯუ. Nasılsın? როგორ ხარ, ძვირფასო? İyiyim. კარგად. ბატონო ონურ, გამარჯობა ბატონო ბურჰან. შაჰრაზად შვილო. გამარჯობა, როგორ ბრძანდებით? მიხარია თქვენი ნახვა. შაჰრაზად, როგორ ხარ? ქან, ბაბუასთან მოდი გაკოცო. გამარჯობა ქალბატონო ნადიდე. ბატონო ონურ, გამარჯობა. ჩემო ძვირფასო. ბატონო ონურ, ცირკი ჩამოსულა. ბურჯუმ წამოყვანა გთხოვა და უარი ვერ უთხარით. ქალბატონ ნადიდესთან ერთად წამოვედით, ჩვენც გავმხიარულდებით. Ne iyi etmişsin. კარგად მოქცეულ ხართ. Nerede? ბუქეტი არ არის, სად არის? ბუქეტს გამოცდა აქვს. Gelemedim. სამწუხაროა რომ ვერ მოვიდა. ბუქეტი ეს ლილიპუტია, ანუ ნილუფერი. ეს კი ბურჯუა, ჩემი ბიძაშვილი. რა კარგია რომ მოვედით ქალბატონო ნადიდე. ხო, შაჰრაზადი და ქაანი ვნახე, ძალიან მენატრებით ხოლმე ბატონო ონურ. საერთოდ არ მოდიხართ. İşten ბევრი საქმეები გვაქვს, დრო არ გრჩება. მაგრამ მართალი ბრძანდებით, იმედი მაქვს მალე გნახავთ. იქნებ დავსხდეთ, რამე დავლიოთ. İçeriz. რა თქმა უნდა დავლიოთ. Sizin yeriniz თქვენ რომელი ადგილები გაქვთ ნაყიდი, იქნებ ახლოს დავსხდეთ. Bizim yerimiz შენ თქვი მეორე რიგში ვსხედვართო მამა. Evet. ხო. Biz de dördüncü sırada. ჩვენ კი მეოთხე რიგში ზოგჯერ გადმოგვხედე ხოლმე ხელს დაგიქნევთ ქაან. კარგი. ძვირფასო მაყურებლებო, წარმოდგენის დაწყებამდე დარჩენილია 5 წუთი. გთხოვთ დაიკავოთ თქვენი ადგილები. Gösteri წარმოდგენა იწყება, წავიდეთ? Geçelim. წავიდეთ. მოგვიანებით გნახავთ. დროებით. აქ მოდი, დროებით. Patlamış mısır პოპკორნი მოვიტანე მატჩის ყურების დროს მიირთვი. Sağ ol. მადლობ. Hadi yesin. ვასინჯე გთხოვ. Bak tadına. გთხოვ. Sağ ol. მადლობ, შენ მიირთვი. Hazır paket არ მიყიდია, მე თვითონ მოვამზადე. yaptım. Tereyağıyla tuz. ზეთი და მარილი გავუკეთე, არაჩვეულებრივია. Tamam. კარგი. Yerim. მოგვიანებით შევჭამ. İstersen თუ გინდა კარტოფილსაც შეგიწვევ. რა სიტყვი? Ketçap da dökelim. კეჩუპი მოვასხათ? Yok. არ მინდა ნაჭამი ვარ. Peki. კარგი. Aa bitmiş. ლუდი აღარ გაქვს? Dur bitmedi. მოიცადე არ დამიმთავრებია. Karıştır iyice. Şimdi ნათვებოდა, ყინულივით ცივს მოგიტან. Girsene Zühre. შემოდი ზუჰრე, რატომ გაჩერდი? Ki hele. Ne bileyim. არ ვიცი, არ მინდა შეგაწუხო. Hiç hele söz რას ამბობ, შემოდი, ნუ გეშინია. Çekinme. Şehrazat. ქალბატონმა შაჰრაზადმა იცის აქ რომ უნდა დავრჩე. Kızmasın. არ გაბრაზდეს. Aşk olsun. რას ამბობ? O ის ჩემი დაა. Biz artık aile. ჩვენ უკვე ერთი დიდი ოჯახი ვართ. შენ კი ჩემი სტუმარი ხარ. გმადლობ. სასტუმროში რომ გამეშვი, შაჰრაზადი მაშინ გამიბრაზდებოდა. Hadi. მოდი, Geç otur. დაჯექი. Allah razı ღმერთმა დაგლოცოს. Hepimizden. ჩვენ ყველანი. Haldun bu. სანამ ხალდუნს ვიპოვით, მანამდე ჩემთან დარჩები. Eksik olma. დიდი მადლობა. Ama Haldun abi. ხალდუნის პოვნამდე ვერაფრით ვერ დავწყნარდები. Haklısın. მართალი ხარ. Ama inşallah. მაგრამ იმედია შენს ძმას ვიპოვით. İnşallah. ღმერთმა გნას. Ofiste gördün. ხომ დაინახე შაჰრაზადი ბატონ ონურს ელაპარაკა. ბატონი ონური ყველანაირად ეცდება იპოვოს. Yapar. Tabii. რა თქმა უნდა, Tabii ne? რა თქმა უნდა რა? Özü bulunmaz. შეიძლება ხალდუნს არ უნდა რომ ვიპოვოთ. Ne demek istiyorsun anlamadım. ვერ გავიგე რისი თქმა გინდა. Zühreciğim. ზუჰრე, Yanlış არასწორად თუ არ გამიგებ, მინდა რაღაც გითხრა. O nasıl? გითხე. Tabii. Ama soruşmayı da მაგრამ კითხვა მერიდება. Haldun ხალდუნი ყოფილ მეუღლეს ხომ არ ხვდება? olabilir mi? Hiç sanmam. არა მგონია. Abim yenge. ჩემს ძმას მასთან დაშორების შემდეგ მისი დანახვაც კი არ უნდა. Şimdi niye? ახლა რატომ უნდა ენახა? Peki dostu მეგობარი ქალი ხომ არ ყავს? Olsa bilirim. რომ ყავდეს მეცოდინებოდა, მაგრამ არა მგონია. Nice bu kadar რატომ ხარ ასე დარწმუნებული? ki? Bu kadar ამდენი წლის შემდეგ გიპოვა. როგორ ფიქრობ, სხვისკენ გაიხედავდა? sanıyorsun? Bilmem ki. არ ვიცი. Ben o kadar შენს ძმას ასე კარგად არ ვიცნობ. Haldun abim. ჰალდუნს წლებია უყვარხარ. Senden ვიცი რა ძლიერი გრძნობა აკავშირებს შენთან. Sana nasıl aşık olduğunu ben ძლივ შენ გვერდითაა, სხვასთან როგორ წავიდოდა. konuşmuşken kaçar mı hiç? Kusura bakma. მაპატიე, შენი წყინინება არ მინდოდა. Haldun'u არ მინდა ჰალდუნს უსამართლოდ მოვიქცე. Ama gün მაგრამ რამდენი დღეა მხოლოდ ამაზე ვფიქრობ. Haklısın. მართალი ხარ. Ama ne olur მაგრამ გთხოვ წინასწარ ნუ რაფერზე იფიქრებ. Abim haber ჩემი ძმა ასე არ გაიქცეოდა. Elinden gelseydi. აუცილებლად შეგატყვაბინებდა. haber verirdi. გამოდის რთულ მდგომარეობაშია. Demek o kadar zor. იმედია ცუდი არაფერი მომხდარა. Allah'ım inşallah. ძალიან მეშინია. Böyle şeyler ასე ნუ ამბობ გთხოვ. Çok kötü oldu. ცუდია ბატონ ბურჰანს ასე რომ შევხვდით. Evet. ხო, Sanki ისე გამოვიდა თითქოს ვუმალავთ. Kim bilir. ვინ იცის რა იფიქრეს. ჯობდა დროულად გვეთქვა. Ama fırsat შესაძლებლობა არ მოგვეცა საყვარელო. Yani ama onlar მათ ხომ არ იციან, თავს ცუდად ვგრძნობ. Üzülme. ვინერვიულებ, რომ ავუხსნით, გაგვიგებენ. Burhan Bey olgun. ბატონი ბურჰანი გამოცდილი ადამიანია. Öyle tabii. გეთანხმები. Herkes şey. ყველა შაჰრაზადი კი არაა მოსმენის და ახსნის გარეშე ზურგი მაქციოს და დამშორდეს. Onur. ონურ, Her fırsatta kafa. ყოველ ჯერზე უნდა შემახსენო? Bırak biraz. მოიცადე, ცოტა უნდა დავტკბე. Ömrümün sonuna ხომ იცი ცხოვრების ბოლომდე შენს მიტოვებას არ ვაპირებ. Ben de. არც მე. Gel buraya. მოდი აქ. Belan olacağım senin. შენი სადარდებელი ვიქნები, თავიდან ვერ მომიშორებ. Benden kurtuluşun yok artık. სულ შენთან ვიქნები. Gel buraya. მოდი ჩემთან. Tatlı. ტკბილო სადარდებელო. ჯერ არ დაწოლილ ხარ? არა, შენ გელოდები. Niye ki? რატომ ჯობდა დაგეძინა? Sen gelmeden uyku. სანამ არ დაწვები, ვერ დავიძინებ. Maç bitti mi? მატჩი დამთავრდა. Bitti. ო, დამთავრდა. Kim kazandı? ვინ მოიგო? Ne yapacağım? რაში გაინტერესებს ვინ მოიგო? ისიც კი არ იცი რომელი გუნდები თამაშობდნენ. Olsun. არა უშავს. Senin tuttuğun მთავარია იმ გუნდმა მოიგოს, ვისაც გულშემატკივრობ. Hemen uyuyacağım. უნდა დაიძინო? Evet. ო, Çok uykum. ძალიან მეძინება. Ben şimdi ახლავე დაგიფრთხო ძილს. Hiç zahmet. ნუ შეწუხდები. Ama Ali ო, მაგრამ ალი ქემალ. Sabah erken. დილით ადრე უნდა ავდგე. Hadi. დაიძინე. İyi geceler. წილინებისა. Ali Kemal. ალი ქემალ. Hem üstüne მიდი რამე ჩაიცვი. Üşüteceksin. თორემ შეგცივდება. ბურჯუ. ბურჯუ, გინდა ხვალ დედას სიურპრიზი მოვუწყოთ? Nasıl bir sürpriz? როგორი სიურპრიზი? რა ვიცი, საჩუქარი ვუყიდოთ. Çok iyi olur. კარგი, მაგრამ რა ვუყიდოთ? Bilmiyorum. არ ვიცი, მაგრამ რამე კარგი მინდა შევარჩიოთ. Ben de. მეც. Bak unutma. არ დაგვავიწყდეს, ყვავილებიც ვუყიდოთ. კარგი. Annemler. ტიტა ვუყიდოთ, დედას ტიტები უყვარს. ხო, ყვითელი და თეთრი. Bak იცი რა მოვიფიქრე? რა? Annemin bir resmi. გინდა დედას რამე დავუხატო? Çok güzel fikir. რა კარგი იდეაა. ძალიან ესიამოვნება. İnşallah yetiştirir. იმედია ხვალამდე მოვასწრებ. Burçin'e hediye almayacak. ბურჩინს საჩუქარი არ ვუყიდოთ? Alırız. ხო. Şimdiden heyecan. როგორ ვღელავ? Babama söyle. მამას ვუთხრათ და ხვალ ადრე წავიდეთ. İyi de annemizin კი, მაგრამ დედასთან მისვლა ბაბუას და ბებიას როგორ დავუმალოთ? Geçen hafta წინა ჯერზეც ვუთხარით კინოში მივდივართო. ახლა რა უთხრათ? Okulda gösteri vardı. ვუთხრათ სკოლაში წარმოდგენაო. O çok kolay არა, anlaşılır. მარტივად გაიგებენ. ახლა ვუთხრათ Tiyatro deriz. თეატრში მივდივართო. Olur. კარგი. Ay. Pardon ya. აპატი, Ben ვერ დაგინახე. Önemli. არა უშავს. Niye რა გაცინებს? İlk karşılaş პირველად რომ შევხვდით, მაშინაც ესე მოხდა, მაგრამ ახლა აშკარად ძალიან შეიცვალე. Nasıl yani? რას გულისხმობ? İlkinde çarpıp მაშინ შემეჯახე და წახვედი. არც ბოდიში მომიხადე, არც დამიხმარე. მართალი ხარ. Yeniden თუ გინდა ერთმანეთი თავიდან გავიცნოთ. მე მელექი ვარ. ბინიაფის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. Yeniden შეუძლებელია ერთმანეთი თავიდან გავიცნოთ მელექ. რატომ? Yani თუ თავიდან გავიცნობთ, ურთიერთობაც თავიდან უნდა დავიწყოთ, მაგრამ ama biz ჩვენ ეს არ გამოგვივა. Eskidik mi yani? ყველაფერი დასრულდა, ურთიერთობა დამთავრდა. Ya Melek მელექ, ben bu არ მინდა ამ საკითხზე კიდევ ვისაუბრო. Sen ხო გამიგე. Öyle görünüyor. ასეა. Yazık. სამწუხაროა. Lütfen benim ხო, hiç vaktim დრო არ მაქვს. Bana ayıracak hiç რა თქმა უნდა, ჩემთვის დრო არ გაქვს. მე მხოლოდ მიყვირი და შეურაცხყოფას მაყენებ. მხოლოდ ასე მოქცევა შეგიძლია. Yanlış bu. Melek. მელექ, ვერ ხვდები? Ya aramızda ჩვენ შორის რაც αρსებობდა, ყველაფერი დასრულდა. მე რატომ ვერ მიხვდი თუ არ გამოგვდიოდა? შენ როდის მიხვდი? Kerem abi. ქერემის ძის დანახვაზე? Ya bak ხო, მელექ, ისევ ნუ დაიწყებ. Senin შენთვის არაფერს წარმოვადგენდი, არა? Sen biriyle tanıştın. ვიღაც გაიცანი მოგეწონა და მაშინვე გამაქრე შენი ცხოვრებიდან. Sualsiz bu. ის მიიღე, რაც გინდოდა. İstediğin bu mu? არა? Kendini toparlar. ხო, ცოტა დამშვიდდი. Ne yapmam? რა გინდა რომ გავაკეთო? Elini ბინიაფიდანაც წავალ რომ აღარ შემხვდე. Devam mı edeyim? ჯობს სტამბოლიდანაც წავიდე რომ ვეღარასოდეს ვნახო. Efendim. გისმენ. Anne. დედა, Şu anda ახლა არ მცალია. Sonra. მოგვიანებით დაგირეკავ. Burhan Bey. ბატონო ბურჰან, მიხარია თქვენი ნახვა ბატონო ონურ. მადლობთ. დაბრძანდით. Lütfen. გთხოვთ. გთხოვთ, დაბრძანდით. ნარგილას ხომ არ ინებებთ? Siz içmiyor თქვენ რომ არ ეწევით? გულზე სტენტირების გაკეთების შემდეგ იძულებული გავხდი თავი დამენებებინა. თუ მოწევთ, მე სიამოვნება. Yok ben. არა, არ მინდა, გმადლობთ. Sağ ol. Merak ettim. ალბათ გაინტერესებთ. რა? O küçük ის პატარა გოგონა. hani gösterdim. წარმოდგენაზე რომ შევხვდით. მამა დაგიძახათ და მეგონა თქვენი ახლობელი იყო. რა ხდება, ბატონო ონურ? ალბათ გოგონა იშვილეთ. Hayır. არა, O kız ის ჩემი შვილია, ბატონო benim kızım ბურჰან. Burhan Bey. Öz kızım. ჩემი ღვიძლი შვილი. არ ვიცოდი, დაქორწინებული თუ იყავით. Hayır. არა, evlenmedim. არ ვყოფილვარ. Kaza oldu yani. შემთხვევით მოხდა? Vallahi არ ვიცი, demeli, რა დავარქვა. demeli bilemiyorum. შეცდომა თუ შემთხვევითობა, მაგრამ Benim bir kızım მე var. ქალიშვილი მყავს. 9 yaşında. 9 წლისაა. Yeni verdim. მეც ახლახან შევიტყვი. Hayret ettim. ალბათ გაგიკვირდათ, ალბათ Belki de იმედები გაგიცრუეთ. Siz Şehrazat. შეჰრაზადის მამად ითვლებით. Kızımı kimden? ალბათ ფიქრობთ ქალიშვილი ვის მევანდეო. Estağfurullah. რას ბრძანეთ? Benim რა ჩემი საქმეა ბატონო ონურ? şeyler düşünmek. Onur Bey. მოგატყუებთ. Böyle şeyleri თუ გეტყვით რომ ediyorum desem მსგავსი რამ ჩემთვის დასაშვებია. Gayrimeşru çocuk. უკანონოდ დაბადებული ბავშვი მიუღებელია. არ მომწონს, მაგრამ Benim ჩემს შვილსაც ყავს ასეთი შვილი. İnsan benim başıma gelen. არასოდეს არ თქვა არასოდეს, თურმე ასეც ხდება. Çok mu şaşırttım? ძალიან გაგაოცეთ? Sizi თქვენი გაკიცხვა არც კი მიფიქრია. geçmez. Ben ონურ აქსალი, როგორც კარგი ადამიანი, adam gibi ისე გავიცანი. Gençlikte bir ახალგაზრდობაში შეცდომა დაუშვა, ხდება ხოლმე. Hayatın ცხოვრების ყველაზე მშვენიერი, მაგრამ hem de en tehlikeli, საშიში პერიოდია. En büyük ყველაზე დიდ შეცდომებს ხომ gençlikte yapmıyor. ახალგაზრდობაში ვუშვებთ. Sonra topla toplayabileceğiz. შემდეგ კი მისი გამოსწორება გვიჭირს. Güzel söylediniz. რა სწორად თქვით. Ama benim მაგრამ სასჯელი საკმაოდ დიდია. Öyle mi? სამწუხაროდ ასეა. ფილმი გახმოვანებულია სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2-ის მიერ.